მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი Brawl Stars-ის ვიდეოთი. მოკლედ, დღევანდელ ვიდეოში გვექნება ძალიან საინტერესო ამბავი. როგორც იცით, გამოვიდა Brawl Stars-ში ახალი ბრაულერი, რომელსაც ქვია რა Starnova, მე მგონი ესე ქვია. და რას ვაკეთებთ დღევანდელ ვიდეოში? მოკლედ, ჯემებად ვიყიდით ბრაულერის ბოქს, რომლიდანაც შეიძლება თუ გაგვიმართლა Star Nova ამოვიდეს, რომელიც ღირს 10 დოლარი, თუ 11 დოლარი ერთი სიტყვით. რავი, თუ გაგვიმართლა ძალიან მაგარი ვიდეო გამოვა, გავტესტავთ კიდევაც, თუ არა და გავხსნათ და შემდეგ ერთი ორი მეჩი ვითამაშოთ და ვისაუბროთ ახალ სიახლეებზე. ძალიან გთხოვთ შეგახსენებთ, რომ გამოიწვიოთ არხი და დაალაიქოთ ეს ვიდეო, ვეცადოთ ავიდეთ 150 ლაიქზე. უკვე რაღაც ვიდეოები აღარ იხოდება და იმედია რომ დამეხმარებით რომ მოიხოდოს. მოდით უკვე ვიყიდოთ ჩვენი ბოქსი და ვნახოთ რას დავაგდებთ 59 ჯემად, ვნახოთ, დავაჭიროთ და 7 გლიკი. არ ვიცი ეხა აციმციმდება თუ არა. გთხოვ რა აციმციმდეს, გთხოვ ერთიც. კარგი რა, კარგი რა, რა ცუდი გახსნა გამოგვივიდა. ვერაფერი ვერ დავაგდეთ სამწუხაროდ საერთოდ. მაგრამ ნუ არა უშავს მაინც. ერთი ბოქსიდან ისედაც ვიცოდი რომ არაფერი არ დავარდებოდა. მოდით უკვე გადავიდეთ ეხა სოლო შოუდაუნზე. თან X2 თასებია, ავაქტიროთ ეს ყველაფერი და თან მოგების შემდეგ ნოვა დროპებსაც ავიღებთ. ეხლა კი გადავიდეთ სოლო შოუდაუნზე. დავიწყეთ ჩვენი პირველი მეჩი, ნახოთ შევძლებ თუ არა მოგებას. საკმაოდ კარგად ავქაჩე ეს ბრაულერი და მინდა რომ მალე 1000 თასზე ავიყვანო და მაგ ყველაფერზეც დაიდება ვიდეო. თუ რა თქმა უნდა ჩემ გამომწერებს გექნებათ მაგ ვიდეოს ყურების სურვილი და ეს სურვილი რომ დავინახოთ, ძალიან გთხოვთ გამოიწერეთ არხი და ვიდეოები დაალაიქეთ. ნუ დაგეზარებათ, აქ რა ხდება, ბულიც არის. ვნახოთ, ძალიან ბევრმა ბრაულერმა მოიყარა თავი აქ და რამენაირად უნდა ვეცადო ეხლა გაქცევა, მოდით აქეთ გავიქცევი. ვნახოთ, გავალ ჩემი იმიდან. მანამდე ესენი მე მგონი მოკვდებიან. სხვათა შორის ბევრმა რო არ იცის ეს ბრაულერი ვერ ხვდებიან როგორ უნდა ებრძოლონ და ამიტომ როცა ჩემ წრეს ვაკეთებ, შემდეგ უკვე ბრაულერები ვერაფერს ვერ აკეთებენ. მოდი აქ გავაკეთოთ. ერთი უკვე შევიტყუეთ ჩვენ წრეში, მეორე ბრაულერი აქეთ არის და მოდით გავურაშოთ, არა ცუდად ვითამაშე ძალიან. თორემ შეიძლებოდა მოკვლა, მოდი გაჯეტი გადაუგდოთ, თუ გავურაშავ რომ მოვკლა უნდა მეთქვა და მაინც მოვკალი მეგობრებო. დუო შოუდაუნია უკვე და იმედია რომ მარტივად მოვიგებ, ვნახოთ აქეთ მხარეს და ძალიან მარტივად მოვიგეთ ჩვენი პირველი მეჩი. ავიღოთ ეხლა ჩვენი კუთვნილი სტარდროპები, თან მოგვემატა 26 თასი, სტარდროპები კი არა, ნოვა დროპი, საიდანაც სამწუხაროდ არაფერი არ დავარდა და კიდევ ერთი მეჩი ვითამაშოთ მეგობრებო. 14 ივლისს მაქვს დაბადების დღე და იმედია ავალ 15-ზე კი არა 20000-ზე ნელ-ნელა გავაქტიურდები შეძლების დაგვარად და იმედია რომ გამოვა ეგ ყველაფერი. ნახოთ, ავიწიოთ ეხლა ზევით მხარეს. ედგარის წინააღმდეგ არ ვიცი რას გავხდები, მაგრამ ვეცდები ყველაფერს. ძალიან ცუდად ითამაშა ედგარმა, მაგრამ არც ისე ცუდად ჩატვარეთ. მომკლა ძალიან ცუდად და მოდი ერთ ბრაულ ბოლი ვითამაშოთ და მაგით დავასრულებ ბრაულ ბოლის თამაშით ჩვენ დღევანდელ ვიდეოს. ვნახოთ, გამოვიდეთ ეხა უცებ. აქ რაიმე ხო არ მოგვცა? კი, ეს კრედიტები ავიღოთ და ვითამაშოთ დღეისთვის საბოლოო მეჩი ბრაულ ბოლზე. დავიწყეთ დღეისთვის საბოლოო მეჩი. ნახოთ შევძლებ თუ არა ამ ბოლო მეჩის მოგებას. ბოტები ნამდვილად არ არიან, ძალიან კარგად თამაშობენ, მაგრამ მე მგონი არიან ხალხო. ნახოთ, პირველი გოლის გატანა შეგვიძლია, მაგრამ მოდი არ გავიტარო, მარტივად არ დამთავრდეს ეს მეჩი და ვეცდები ლამაზი გოლის გატანას. შევაგდოთ? არა, ვერ შევაგდე. ნუ არც მინდოდა ჯერ რომ შემეგდო, მაგრამ ჩემიანმა გაიტანა სამწუხაროდ. გაგიკვირდებათ სამწუხაროდ რატო ვამბობ, მინდა რომ კარგი მეჩი გამოვიდეს, გადავაგდე, მოდი გავიქცევი მეც წინა მხარეს, შევიმწყდი აქ სულ ყველა, არ გაიტანო რა, გთხოვ, მოკალით ჩემიანი, მაგრამ ნუ მე მგონი მოვიგეთ უმარტივესად, რადგან ეხა ჩემიანები თუ არა, მე მაინც გავიტან გოლს, მოდი სუპერი ავივსოთ და ვერ შევაგდოთ. ეხა არაფერს არ ვაბრალებ, ჩემი ბრალია. ვნახოთ, მოდი ესე შევიწევი და ტკაპ. მაინც გავიტანე ხალხო გოლი და მოვიგე ამ ვიდეოში საბოლოო მეჩი და ავიღოთ ჩვენი სიურპრიზი, გამოვიდეთ ორ წამს და ჩვენი საჩუქარი, საიდანაც ისევ და ისევ არაფერი არ დავარდა. მალე ავალ მეგობრებო 53000 თასზე და ავიღებ ლეჯენდარ სტარდროპს და ასევე მალე ავიყვან 1000 თასზე, ამიტომ გპირდებით შემდეგ ვიდეოში, რაც დაიდება ალბათ ოთხშაბათს, იმიტომ რომ სამშაბათს სხვა ვიდეოს ვფიქრობ, ოთხშაბათს რა ვიდეოც დაიდება, იმ ვიდეოში ავიყვან ამ ბრაულერს 1000 თასზე და ავალ 53000 თასზე. მადლობა ამ ვიდეოს ვინც უყურებდით, ძალიან გთხოვთ რომ დაალაიქოთ, გამოიწეროთ არხი, ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.